PMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. PMG Autos. დავიდრე რეკლამაზე გავალთ, ახლა უკვე საქმენდილას ეთერში ავტოსიახლეების დრო არის, რომელსაც PMG Tegeta-სთან ერთად წარმოგედგენთ. ბექა ბაციკაძემ გადაინაცვლა ამასობაში პლაზმასთან და სწორედ მისგან მოვისმენთ მეტს ავტოინდუსტრიის სიახლეებიდან. ბექა გისმენთ. 2019 წლის ჟენევის ავტოშოუზე შვეიცარიაში დაფუძნებულმა PIECH ავტომოტივმა 1000 ცხენის ძალის მქონე კონცეპტუალური მოდელი PIECH GT 2.0 წარადგინა. ეს ავტომობილის ორი ელექტრული ძრავით აღჭურვილი ორადგილიანი კუპია. მართალია, პირველი პროტოტიპის გამოშვებას კომპანია 2025 წელს გეგმავს, მაგრამ თუ ყველაფერი ისე დაალაგდა, როგორც PIECH ავტომოტივის დამფუძნებლებს სურთ, ეს 200.000 დოლარიანი ავტომობილი ბაზარზე 2028 წელს გამოჩნდება. როგორც ჩანს, PIECH GT 2.0-ის მაქსიმალური სიჩქარე 300 კმ/სთ იქნება, ხოლო 100 კმ-მდე ის 2600 წამში აჩქარდება და ელემენტების ერთი დამუხტვით 500 კმ-ს გაივლის. ტონი პიეხის კომპანიის მიერ შექმნილი ბოლო ავტომობილის დიზაინი რადიკალურად განსხვავდება იმ დიზაინისგან, რომელიც PIECH ავტომოტივმა 5 წლის წინ წარმოადგინა და ობიექტურები თუ იქნებით, ახალი ავტომობილი უკეთესად გამოიყურება. პირველი რაც თვალში ხვდება, GT-ის ტიპის ავტომობილისთვის დამახასიათებელი მომრგვალებული დიზაინია, რომელიც Aston Martin-ის ფორმას მოგვაგონებს. თუმცა არც დეტალები უნდა დავივიწყოთ, მათ შორის თანამედროვე წინა და უკანა მაშუქები და შედარებით მასიური, მაგრამ ელეგანტური თვლები. ტონი პიეხის შეფასებით, კომპანია მალე ფინანსურად მომგებიანიც იქნება. ანტრეპრენიორის შეფასებით, 2029 წელს PIECH ავტომოტივი ნულოვან მოგებას დააფიქსირებს. 2030 წლიდან კი კომერციულად მომგებიანი კომპანია გახდება. ამ ეტაპზე PIECH ავტომოტივში 30 ადამიანი მუშაობს, ხოლო კომპანიას 70 ინვესტორი ხავს, რომელთა შორის არაბი ინვესტორები ჭარბობენ. სოფლიოს ერთ-ერთ უდიდესმა ავტომწარმოებელმა ჩინურმა BYD-მა ახალი ჰიბრიდული პლატფორმა წარადგინა, რომელსაც სრულად დამუხტული ელემენტები და საწოვის შევსებული ავზით 2000-ზე მეტი კილომეტრის გავლა შეუძლია, რაც ნიშნავს, რომ ელექტრომობილის გარდა ჩინური კომპანია ერთ-ერთ ლიდერად ჰიბრიდული ავტომობილების ბაზარზეც გამოჩნდება, სადაც იაპონური Toyota და გერმანული Volkswagen-ი დომინირებენ. როგორც BYD-ში ამბობენ, ცდების დროს პლატფორმაზე დაშენებულმა ავტომობილმა 2500 კილომეტრის გავლას კი მოახერხა. ახალ პლატფორმაზე თავდაპირველად BYD ის ორი ბიუჯეტური სედანი იქნება ბაზირებული, რომელთა საწყისი ფასი 13800 დოლარზე ნაკლებია. უფრო დიდი გასავლელი მანძილის დამსახურებით BYD-ის ახალი ავტომობილების მფლობელები უპრობლემოდ შეძლებენ ჩასვლას როგორც სინგაპურიდან ბანკოკში, ასევე ნიუ-იორკიდან მაიამიში ან მიუნხენიდან მადრიდში, ასევე თბილისიდან იერუსალიმში, თანაც ყველაფერი ეს აუზის ერთხელ შევსებით და ელექტრობატარეების ერთხელ დამოხტვით. საწოვის წვის მაქსიმალურად შემცირება ის მიზანია, რომლისთვისაც ყველა ის ავტომწარმოებელი კომპანია იხსვის, რომელიც ყოველდღიური მოხმარების ავტომობილებს ქმნის, რადგან ეს მომგებიანია როგორც ფინანსურად, ასევე გარემოს დაცვის კუთხითაც, რაც თავის წილ ხშირად სხვადასხვა სახელმწიფო შეღავათებთან ასოცირდება. ამგვარად BYD-ის ახალ პლატფორმასთან ერთად შორმანძილზე მოძრავი ავტომობილების ჩამონათვალში ასევე ხვდებით როგორც ჩინური ჯილის სედანს, ჯილი Galaxy L6 Hybrid, რომელსაც ელემენტების ერთი დამუხტვით და აუზის ერთი გავსებით 1370 კმ-ის გავლა შეუძლია, ასევე Toyota Camry-ს ჰიბრიდულ ვერსიას, რომლითაც 1100 კმ-ის გავლა არის შესაძლებელი. სპორტული ავტომობილების ინდუსტრიაში Porsche 911 ერთგვარ ეტალონს წარმოადგენს, აბსოლუტურ პიკს, რომელთან მიახლოვება ბევრს უცდია, მაგრამ წარმატებით ცოტას თუ გამოსვლია. ამჯერად Stuttgart-ში ახალი ექსპერიმენტის ჩატარების დრო დადგა და Porsche-მ საზოგადოებას ოფიციალურად წარუდგინა ისტორიაში პირველი ჰიბრიდული Porsche 911 GTS. აღჭურვილია 3.6 ლიტრის მოცულობის ბოქსიორის სტილის ძრავით, რომელიც დამოუკიდებლად 478 ცხენის ძალას გამოიმუშავებს, ელექტროძრავთან კი ერთად ავტომობილი საერთო სიმძლავრე 533 ცხენის ძალამდე იზრდება. მთლიანი D-ჰიბრიდ სისტემა სულ რაღაც 50 კგ-ს იწონის, რაც უჩვეულოდ სუბუქია და Porsche-ს მიზანი სწორედ ეს იყო. D-ჰიბრიდის გამოჩენა ძრავის დიზაინის გამარტივა და იზომაში კიდე უფრო კომპაქტური გახადა, რადგან ავტომობილში ელექტროენერგიის გენერაციას და მის შენახვას ახლა უკვე თავად ჰიბრიდული სისტემა უზრუნველყოფს. ჰიბრიდული 911 GTS-ის დიზაინს რაც შეეხება, მას განახლებული მაშუქების სპეციფიკური დეტალები აქვს, შედარებით აგრესიული ბამპერი და ცენტრალური ორი გამონაბოლქვის სისტემა. თუმცა ამ მიმართულებით Porsche-მ ტრადიციულობას არ ღალატობს და ავტომობილის სილუეტი ზუსტად ისე გამოიყურება, როგორც ისტორიაში პირველი 911-ის. ავტომობილში შევხვდებით განახლებულ ინტერიერსაც, რაც თანამედროვე მულტიმედიას და ციფრულ ინსტრუმენტების პანელს მოიცავს, რაც იმას ნიშნავს, რომ 911 საბოლოო დაემშვიდა მექანიკურ ტაქომეტრს. ღირებულებას რაც შეეხება 911 GTS-ის ფასი 166000 დოლარიდან იწყება.
სრულად ელექტრო ავტომობილებმა ზიკერ 001-მა და ზიკერ X-მა ევროპული და მწვანე მანქანების შეფასების პროგრამისგან, ევრო NCAP-ი და Green NCAP-ისგან უსაფრთხოების მაქსიმალური 5 ვარსკვლავიანი რეიტინგი მოიპოვეს. ზიკერ 001-ის და ზიკერ X-ის მოპოვებული 5 ვარსკვლავიანი რეიტინგი ევრო NCAP-ისგან ყველაზე მაღალი შედეგია მსოფლიოში მომხმარებელთა უსაფრთხოების შეფასების რეიტინგში. 2024 წლის შეფასების პარამეტრები კიდევ უფრო მკაცრი იყო ვიდრე წინა წლებში. ზიკერის ორივე მოდელმა მაქსიმალური 5 ვარსკვლავიანი შეფასება Green NCAP-ის რეიტინგის მიხედვითაც მიიღო. აღნიშნული შედეგები ნათლად დასახავს ზიკერის ავტომანქანების უსაფრთხოების თანამედროვე გაუმჯობესებულ მახასიათებლებს და მათ მიერ შეტანილ ცვლილს მდგრად განვითარებაში. ელექტრომანქანებმა ზიკერ 001-მა და ზიკერ X-მა უსაფრთხოების უმაღლესი რეიტინგი შეჯახებასთან დაცვის ეფექტური მაღალი დონის სისტემის წყალობით მოიპოვეს. ის უზრუნველყოფილია 720 გრადუსიანი წრიული ხილვადობის მქონე ავტომანქანის ძარის სტრუქტურით და ძლიერი თერმოფორმირებული ფოლადით. მოდელის ყველა ვარიანტი აღჭურვილია უსაფრთხოების 7 ბალიშით, რომელიც შეჯახების შემთხვევაში გაბერილ მდგომარეობაში რჩება 6 წამის განმავლობაში. ზიკერ 001-მა და ზიკერ X-მა ასევე მიიღეს 5 ვარსკვლავიანი რეიტინგი Green NCAP-ის მიერ ჩატარებული შეფასების ფარგლებში. მოდულური ელექტრომობილის პლატფორმის SEAS მაღალი ინტეგრირებული ეფექტურობის წყალობით ორივე მოდელმა შეამცირა ენერგიის მოხმარება და გაზარდა სვლის მარაგი რეალურ სამყაროში. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ელექტრომობილების ინდუსტრია ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად ითვლება, რომლის მხარდაჭერისთვის ქვეყნის მთავრობა ყოველწლიურად მილიარდებს გამოყოფს, საგადასახადო შეღავათებს აწესებს, სუბსიდიებს გასცემს, დამტენებს ამონტაჟებს და მარკეტინგულ კამპანიას ახორციელებს. ვაშინგტონის ძალისხმევის მიუხედავად, ფაქტია, რომ ელექტრომობილებზე მოთხოვნა ისეთი მაღალი არ არის, როგორცაც ინდუსტრიის ექსპერტები და ინვესტორები 5 წლის წინ მოულოდნენ. ცოტა ხნის წინ ჩიკაგოს უნივერსიტეტის ენერგეტიკული პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტმა საზოგადოებრივი აზრის გამო კითხვა ჩაატარა, რომლის თანახმად ამერიკის მოსახლეობის 57% ელექტრომობილის ყიდვას არაპირებს. გამკითხულთა მხოლოდ 19% ამბობს, რომ მისი მომდევნო ავტომობილი მაღალი ალბათობით ელექტრონული იქნება. მკვლევაში მონაწილეთა 22% კი ფიქრობს, რომ ელექტრომობილის შეძენის პერსპექტივას გარკვეულწილად განიხილოს. გამკითხულთა უმრავლესობა ამბობს, რომ ელექტრომობილის ზედმეტად მაღალი ფასები აქვთ, მათი გამოყენება და მომსახურება კი ისეთ სირთულეებთანაა დაკავშირებული, რომ მათ ჰიბრიდული ან შიგაწვის ძრავის მქონე ავტომობილის შეძენა და ურჩევნიათ. ასევე გამოკითხულთა 70% ამბობს, რომ ელექტრომობილი ზედმეტად ნელა იმუხტება, რაც მათთვის არაკომფორტულია, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ სახლის პირობებში ივით 0-დან 100%-ამდე დამუხტვას თითქმის მთელი დღე სჭირდება. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.